ყოველ დღიური ეკონომიკური და ბიზნეს დაიჯესტი, ნოვაციები, ფინანსები, კაპიტალი, ფასები, კვირის მთავარი ეკონომიკური თემა, სტუმართან ერთად. ეკონომიქსი, რადიო იმედით პირდაპირ ეთერში. გადაცემის სპონსორია ელიტ ელექტრონიკსი. გაიმარტივე ცხოვრება, დაიტოვე მეტი დრო გართობისთვის. მოემზადე სასწავლო წლისთვის საუკეთესო შემოთავაზებები ელიტ ელექტრონიკსისგან. გადაცემის სპონსორია რუბიკონი. შეიძინეთ ყველაზე მაქსიმალურად მომგებიანი პირობებით თქვენი მყუდრობინა ქობულეთში, ზღვის პირას, სამშენებლო კომპანია რუბიკონის დასრულებულ მრავალფუნქციონალურ კომპლექსში. გარეგეთ 570-90-90-76, 570-300-320. ქობულეთი, რუბიკონი, მეგობრობის ორი. Parlamentul მთავრობის საკანონმდებლო ინიციატივასთან დაკავშირებით შენიშვნები აქვს. Არის თუ არა საგადასახადო ორგანოს მიერ პირი საბანკო კონფიდენციალური ინფორმაციის გამოთხოვა, კონსტიტუციის დარღვევა და დაცულია თუ არა თითოეული ჩვენგანის პირადი ინფორმაცია. Კვირის მთავარი ეკონომიკური თემით პირდაპირ ეთერშია გადაცემა ეკონომიკსის სტუდიაში ირმა ებრალიძე მუშაობს. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით. Parlamentის კომიტეტებში ფინანსთა სამინისტროს ინიციატივის განხილვა დაიწყო, რომელიც საგადასახადო ორგანოებს ფიზიკური თუ იურიდიული პირების საბანკო კონფიდენციალური ინფორმაციის მოპოვების უფლებას ანიჭებს. გადამეტებული შეჭრა ადამიანის ფიზიკური თუ იურიდიული პირის დაცულ ინფორმაციებში, ასე აფასებს პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე კანონპროექტზე ნოდარ ხადურის უწყებას პროექტში ცვლილებების შეტანისკენ მოუწოდებს. კანონმდებლები გამონაკლის მხოლოდ იმ შემთხვევაში დაუშვებენ, თუ საქმე გვაქვს გადასახადების დამალვასთან. კანონპროექტს აკრიტიკებს არასამთავრობო სექტორიც. ფინანსთა სამინისტროში კი განმარტავენ, რომ პირადი ცხოვრების უფლებისა და პერსონალური მონაცემების დაცულობა გარანტირებულია. რას ფიქრობს ამ ინიციატივის მთავარი ადრესატი, ბიზნეს სექტორი, კომპანია ბიდიოს ხელმძღვანელი Ლაზაშვილი სტუდიაში უპასუხებს ჩვენს კითხვებს, ხოლო ფინანსთა სამინისტროს პოზიციას ფინანსთა მინისტრის მოადგილე გიორგი ჯავახიშვილი რამდენიმე წუთში ტელეფონით დააფიქსირებს. კვირის მთავარი ეკონომიკური თემა სტუმართან ერთად. Მე მივესალმები ჩვენ სტუმარს, ზურა გამარჯობა, ძალიან დიდი მადლობა. მივესალმები თქვენს რადიოს. რომ მონაწილეობ გადაცემაში, ამ კანონპროექტმა მას შემდეგ რაც დღის სინათლე იხილა, შეიძლება ითქვას, რომ სერიოზული მსჯელობის საგანი გახდა, გააკრიტიკა მესამე სექტორმა, ასევე პრეტენზიები წამოვიდა საკანონმდებლო ორგანოდან. ძალიან მოკლედ რომ მითხრათ, შემდეგ უკვე განვავცობთ ამ თემას, თქვენ თავად ბიზნესის წარმომადგენელი როგორ უყურებთ ამ ინიციატივას? Zogada შეიძლება ითქვას, რომ რაც მეტ ინფორმაციაზე ექნება ხელმისაწვდომობა სხვადასხვა სახელმწიფო ორგანოს, ბიზნესის ზოგადად თუ თქვათ, მით უფრო ზუდია და არ არის სასურველი. ეს არის მოკლედ რომ შევაჯამოთ, თუმცა შეგვიძლია განმარტოთ ეს და თქვათ რა შემთხვევაში და რა ნაღმები დევს ამ კანონპროექტში. ამაზე ჩვენ ოდნავ მოგვიანებით ვისაუბრებთ, იმიტომ რომ ახლა სატელეფონო ხაზია ფინანსთა მინისტრის მოადგილე გიორგი ჯავახიშვილი. ბატონო გიორგი, გამარჯობა. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ბატონო გიორგი, თავდაპირველად საინტერესოა, რატომ დადგა დღის წესრიგში ამ კანონ ინიციატივის განხილვა და ასეთი ცვლილების შეტანა კანონმდებლობაში? ამაზე როგორ გვიპასუხოთ? აღნიშნულ ცვლილებასთან დაკავშირებით გეტყვით, რომ ერთი მიზანი და მიზეზი არის ის, რომ საქართველოს მიერ საერთაშორისო ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების შესრულება, ეს შეეხება ორმაგი დაბეგურის თავიდან აწყობისა და გადასახდების გადაუქმების აღკვეთის შესახებ ხელშეკრულებებს, რომელიც დადებული გვაქვს ჩვენ 47 ქვეყანასთან, რომელიც ითვალისწინებს აღნიშნული ინფორმაციის გადაცემას ამ ქვეყნების მიმართ. ასევე 2011 წელს საქართველო გახდა ეკონომიკური თანამშრომლობისა და განვითარების ორგანიზაციის, ასე ვთქვათ, გლობალურ ფორუმის წევრი. აღნიშნული ხელშეკრულება ითვალისწინებს ამ ინფორმაციის წარდგენას. გარდა ამისა მეორე მიზეზი ეს უკვე, რაც ადმინისტრირებას ეხება საგადასახადო ორგანოსი, ეს ინფორმაცია საჭიროა, რომ მოხდეს გადასახადების ადმინისტრირების სრულყოფა და გადამხდელი შემოწმების დროს საგადასახადო ორგანოს უნდა გააჩნდეს სრული და ზუსტი ინფორმაცია გადამხდელზე, რომ შემოწმება იყოს სრულყოფილი და შედეგიც იყოს სამართლიანი. თუმცა თუმცა საკანონმდებლო ორგანოს უკვე აქვს შენიშვნები აღნიშნულ კანონპროექტთან დაკავშირებით, არაფერს ვამბობ არასამთავრობო სექტორზე, ანუ გადამეტებული შეჭრა ადამიანის ფიზიკური თუ იურიდიული პირის დაცულ ინფორმაციებში. ეს გახლავთ ვახტანგ ხმალაძის მოსაზრება აღნიშნულ კანონპროექტთან დაკავშირებით და თქვენ დაგევალათ, რომ ეს შენიშვნების გათვალისწინება მოხდეს. რას აპირებს ფინანსთა სამინისტრო, რა ნაწილში აპირებთ პარლამენტარები შენიშვნების გათვალისწინებას? ეს აღნიშნულ შენიშვნებთან დაკავშირებით გეტყობინებთ, რომ იქ იყო რამოდენიმე სახის შენიშვნა. ეს ეხებოდა, რომ ჩვენი პროექტით მაგალითად პირველი ინსტანციის სასამართლოს მიერ გადაწყვეტილება შუამდგომობის წარდგენიდან 5 დღის ვადაში იხილავს. შენიშვნა შეეხებოდა იმას, რომ
ეს ვადა გაიზარდოს მაგალითად დღემდე, ამაზე შეიძლება ასე ვთქვათ, მსჯელობა და არ ამგონი ოდით პრობლემას წარმოადგენდეს. Გარდა ამისა, ჩვენი პროექტით წარმოდგენილი იყო, ანუ მიზეზი იყო ადმინისტრების პროცესში საჭიროებიდან გამომდინარე შესაძლებელი იყო სამინფორმაციის გამოთხოვა. Ამბრატულში იყო მოსაზრება დეპუტატების გამოთქმული, მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციების, რომ დაზუსტებული იყო ეს ტერმინი, ვინაიდან ადმინისტრება უფრო ფართო ტერმინია. Და აქ იყო ნახსენები ეს ასე ვთქვა საგადასახადო შემოწმების მიზნით მოხდეს მხოლოდ მხოლოდ ინფორმაციის გამოთხოვაო. ასევე იყო შენიშვნა ეს ეკუთვნის სასამართლო ნაწილს, როდესაც ბრძანებას გამოსცემ სასამართლო და ეს ბრძანება უნდა ჩაბარდეს განაგრძოს პირის ადგილსაყოფელის მიხედვით. ესეც ადგილსაყოფელის მიხედვითაც ბუნდოვანი ჩანაწერიაო იყო ნახსენები და აქაც შეიძლება მოხდეს დაზუსტება. ანუ აპირებთ, ანუ ამ შენიშვნების გათვალისწინებას. იბატონ ეს არის ასე ვთქვათ. მთავარი აქ, რასაც არასამთავრობო სექტორი აცხადებს, ასევე ბიზნესმენების გარკვეული ნაწილი, რომ პირადი ცხოვრების უფლება და პერსონალური მონაცემების დაცულობა აღარ არის გარანტირებული აღნიშნული კანონპროექტით. ანუ თითოეული, ანუ მარტივად ჩვენაც რომ განვმარტოთ, თითოეული ჩვენგანის ინფორმაცია. ამ ნაწილშიც დაცულია, რა თქმა უნდა, ვინაიდან პირველ რიგში ეს ამ ინფორმაციასთან დაკავშირებით გამოთხოვაზე ინფორმაცია მიეწოდება თვითონ გადამხდელს. ის თუ თავს აარიდებს, ანუ ასე თქვის ამის წარმოდგენაზე, მხოლოდ ამის შემდეგ ხდება სასამართლოსთვის მიმართვა. ამ პროცესში მას, ანუ გადამხდელს უფლება აქვს, სრული უფლება, რომ დაესწროს პროცესს და ასე თქვა თავი გაიმართლოს, შემდეგ გასაჩივრების უფლებაც აქვს. ასე რომ არ ამგონია, რომ აქ რამე ელახებოდეს, ეს ძალიან მაღალი სტანდარტია დადგენილი. ასევე მინდა გითხრათ პრაქტიკიდან, რომ სხვა უცხო ქვეყნებში მაგალითად ანალოგიური ინფორმაციის გამოთხოვა ხდება ხოლმე ყოველგვარი სასამართლოს გარეშე და ზოგ ქვეყნებში, მაგალითად ამერიკაში, ანალოგიური ინფორმაციასთან პირდაპირ უცხოა. ანუ რა შემთხვევაში უნდა გამოითხოვოთ ეს ინფორმაცია? ანუ იქნება ჩანაწერი კანონში, რომ დავშვათ, თუ არის გადასახადების დამალვასთან თუ გვაქვს საქმე, თუ ნებისმიერ შემთხვევაში? არა, დამალვაზე არ არის აქ საუბარი. აქ არის ზოგადად, როდესაც მაგალითად ადმინისტრირების ნაწილში, როდესაც იწყება შემოწმება და საგადასახადო ორგანოს ჭირდება სრულყოფილი ინფორმაცია გადამხდელზე, რომ მოხდეს სრულყოფილად აღნიშნული საგადასახადო შემოწმების სრულყოფილად ჩატარება. აი ამისთვის არის საჭირო. ანუ თუ პირი დაუშვათ არ მოგაწოდებთ ინფორმაციას მოთხოვნილ საგადასახადო შემოწმების, რომ თქვენ უკვე შეგიძლიათ მიმართოთ სასამართლოს. იბატონ სასამართლოს, ამას თავის წესი აქვს, რა თქმა უნდა, ეს პროექტი და აქამდე როგორ ხდებოდა, ასე არისო დაუშვათ, ანუ რა ჩანაწერი ხდება? ეხლაც როგორც ვიცით, სასამართლოს მეშვეობით ხდება დაუშვათ ურჩი გადამხდელების მიმართ. როგორ არის ეხლა და აი რა შეიცვლება მარტივად? და ეს გამოძიების ნაწილიც არის, აქ სხვა მიმართულებაა და იქ სხვა რეგულაციებია. ჩვენ შემთხვევაში ეს პროცესი არ იყო გაწრილი და ბუნდოვანი იყო და გარდა ამისა ვადაში იყო ძალიან გაწერილი ეს პროცესი. აჰა, როდის უნდა გამოიმართოს მორიგი განხილვა და აპირებ თუ არა დავშვათ ამ ინიციატივებს იგივე ბიზნეს სექტორთან განხილვას, თუ მხოლოდ პარლამენტის შენიშვნების გათვალისწინება მოხდება და იქ მოხდება ადგილზე შეჯერება პოზიციების? ჩვენ ველოდებით ეხლა წარმოგიდგენენ ოფიციალურად ამ შენიშვნებს. პრინციპში ეხლა იქ დეტალური განხილვა იყო კომიტეტზე, იქ იყვნენ სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, ასევე სამაკო სექტორის წარმომადგენლებიც იყვნენ ასოციაციის, ვიმჯელეთ ამ საკითხებზე. ჩვენ ვაპირებთ, რომ ჯერ იურიდიულ კომიტეტთან სამუშაო რეჟიმში დავამუშაოთ ეს შენიშვნები, ამის შემდეგ უკვე გვექნება სხვა კომიტეტებიც, მათ შორის დარგობრივი კომიტეტი, შემდეგ საფინანსო საბიუჯეტო. მე ვფიქრობ, რომ აქ ნებისმიერ კომიტეტზე დასწრებაც შეუძლია თავისუფლად, ნებისმიერი ასე ვთქვათ სამანკო სექტორი იქნება ეს, თუ სხვა არასამთავრობო ორგანიზაციები ვინც არიან დაინტერესებულები და შეგვიძლია უკვე დეტალურად იმჯილოთ. და ერთი დეტალი მინდა დავაზუსტოთ თქვენთან, ანუ მას შემდეგ რაც ამ კანონპროექტზე დაიწყო საუბარი, გაჩნდა თითქოს მოსაზრება, რომ დიდეული ჩვენგანის საბანკო ინფორმაცია იქნებოდა ხელმისაწვდომი საგადასახადო ორგანოს. აი ესეა, ნამდვილად ჩემ დავშოთ, ჩემზე შესაძლებელია თითოეულ, რომელიც არ არის გადასახადის გადამხდელი. აქ გარკვეული პროცედურები არის დადგენილი, როდესაც ჯერ პირადად გადამხდელს მიმართავთ. ესეც იმ შემთხვევაში, თუ ხდება ადმინისტრების მიზნით, თუმცა ამ ტერმინთან დაკავშირებით არის მოსაზრება, რომ დაზუსტდეს, ეს შეიძლება მარტო შეეხებოდეს მომავალში შემოწმების შედეგად მოხდეს ამ ინფორმაციის გამოთხოვა. გარდა ამისა, მე არის მიმართვა სასამართლოზე. სასამართლოზე მაღალი ინსტანცია და ასე ვთქვათ დაცვის მექანიზმი სახელმწიფოში და სოფლიოში არ არსებობს. გარდა ამისა, სასამართლოს სანამ არ გამოიტან საბოლოო გადაწყვეტილება და გასაჩივრების ვადა გამოიწურება, ამ ინფორმაციის გამოთხოვის უფლება არ გვაქვს და
Carda magi s-a amcamut cu informații scuze care trebuie suplimentate dacă vă cunoaște cine canum de blocat. Anu scuze care mă duibă organul ebisatul. Am cadat scuze. Și să tu mi vire tu uars, mă gândeam tot asta cu domnul Telies procesul. Deci, de verti, chit hormet ne-a bolul, chit hoas ghisom tanu, iho sau barirom, sa idum lo informația ze helmi sa tu domi, apirta, realiz de bode, sa tot moi ihsnat, chit es regidan tu cu outgaz, chit es gibe business, om buțmes conu de tu doma da se șemdec, es amas, am trilebe și es arșetis. Dar arșetis, es sus, cu amima tu ne bitaris, es eheba, s-a dat cu sectorii de nesa, pina sectorii de informații zgamotulos. Ca să gebezale. Cu am colectiv, da, cu am regulație via risic. Ca să gebezale, în didima adloba, pina asta ministrul smuat gile, Gheorghe Giavahișuili, pasă robda, ce înșec, e trops de zura, și în tangad mă vale, ha, e trui, dar mă vis mine trom, es princip și arts ar mă adgen, să se rogurți, pina asta ministrul smuat gile, ca în marta, este ganga și sate, s-a putut să vină de dat sul, iar rogurți tava tambops, iradiți hobrabi supleba de personalul imun de cemebi. Ei, bătut, mă moclet gawa că te zogă dișe paseba, e clar, mi-a dat sotet alurat ganul, tot este suleba tuiton. Da, gawa tornațila, piruele, e heba rodesat, șemosole, samsahuri, a câte informații, mopoe, bazgadas, haibis, administre, bismiznit, e serti, holomeo, rodesat, e scoc, sairtașor, sohașecule, bisapuzulze, și eu am svaldebule, bazahamce, posrom, i-a tot cu ochi niște sabam este organos, este atunci informația. Am meore nata de principiu și un saubari argox, un aidan cu axar tașeur să hrășe cu valde buleba. Ii se dați condar de acolo, da, zusta codex. Dar ce trebuie administrare, bismiznit, act, este suleba, sustat. Arasa Hausim Sulis Kueteba, Sras Batoni, Gheorghe Saubrobda, dar concretul Rashim Dgomari obsesrum. Tu ese heba, da sahadis, gadam, hteli, șemoțuibis proces. Rodesat, hteba, gadam, hteli, smier informații, șegnebulat, armiț odeba. Ese arisi șemtho, rodesat, sahamtipos, sah, samartliani, upleba. Amiti zusteba, procedura, rogoruna, mohtes, marazoga, trotkua, tesari, sahamtipos, samartliani, mothonar, mothos, cu ala este informația, rad, da, begura se heba. Da, unda iți odes, bunebri. Coala gada putels, gada ki susi gada sahari gada angari shemak. Esaris, ho, anu, ehla chuen rotkuat esari upleba sagada sko zlo kondes kides, magram, tu nam tsulile bit, salsakhat es ar gaum dinarios, tu akrotseri gada sahari administrebis miznit, esaris upro parto gageba, rogoc batma Gheorghe Magnișna, da esuna dazuste sau tsilbat, nu aiko sau tsilbat, chemotsovis procesi dacebuli, nu aiko zbrdzaneba, shesamisat sakmis kushne aiko zgadam khteliro, mis mimart, იწება რაღაც ეს კამერალური იქნება თუ გასულის შემოწმება და ამ ფარგლებში თუ არ ხდება ამ პირის მიერ მიწოდება ინფორმაციის შემოსავლების სამსახურის სამსახურისთვის დაბეგვრასთან დაკავშირებული ინფორმაციის მაგ შემთხვევაში შეიძლება ვისაუბროთ ჩვენ რომ კონდეს დამატებითი ამ ინფორმაციის გამოთხოვის უნდა შემოსავლოს. სწორედ ამის დაკონკრეტება სითხოვენ კანონმდებლები, თუმცა ეხა ბატონმა გიორგიმ განმარტა რომ ეს ესე არ არის. ნებისმიერ როგორც მე მივხვდი, როგორც მან ილაპარაკა, გადასახადების დამალვაზე არ არის საუბარი. არის, როდესაც ჩათვლის დაუშვათ საგადასახადო ორგანო რომ ჭირდება ამა თუ იმ პირის ინფორმაცია. არსებული რედაქციით სწორედ ეს არის და მე როგორც სადაო. არსებული რედაქციით სწორედ ისე არის, რომ ნებისმიერ შემთხვევაში აქვს უფლება თანამავდროულად აქ არ არის მხოლოდ გადასახადის გადამხდელი საუბარი, აქ არის პირზე საუბარი. პირი შეიძლება იყოს როგორც ფიზიკური, ასევე იურიდიული პირი და ბევრი ფიზიკური პირი არ არის გადასახადის გადამხდელი შეიძლება არ იყოს. მაგრამ დააკონკრეტა რომ აქ გადასახადის შეიძლება ჩანაწერში შეიძლება შენიშნა. ალბათ საუბრობდა ბატონი გიორგი იმ ცვლილებებზე, რაც იგეგმება ამ კანონ პროექტში შევიდეს. ანუ ჩემთვის როგორც ვთქვი, სამართლიანი იქნებოდა ის მიდგომა, რომ გადასახადის გადამხდელის შემოწმების პროცესში თუ გადამხდელი არ აწოდებს რაიმე ინფორმაციას, ამ შემთხვევაში სასამართლოს მეშვეობით კონდეს შემოსავლების სამსახურს ამ ინფორმაციის გამოთხოვის უფლება. ეს იქნებოდა სამართლიანი პრინციპში და და სულა საინტერესო, ეხლა როგორ გამოითხოვს ამ ინფორმაციას? საინტერესოა პროცედურულად როგორ ხდება? პროცედურულად ეს ცოტა რთულად არის რეალურად, ვინაიდან დღესდღეობით ბევრი ინფორმაციაზე, როდესაც არ მიუწვდება ხოლმე შემოსავლების სამსახურს ხელი შემოწმების პროცესში, ეგრეთ წოდებული სავარაუდო დარიცხვის საკეთებს, ანუ სავარაუდო დარიცხვა ნიშნავს იმას, რომ მისი აზრით რამ ბრუნვის მქონე კომპანიას ან ასეთ ტიპის ოპერაციების მქონე კომპანიას რა გადასახადებდა გადაეხადა ძველ პერიოდში, როდესაც რაიმე ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობა არ აქვს. აჰა, შესაბამისად უფრო მეტი ხარვეზია ამ შემთხვევაში. ეს დარჩა, არა, ეს რჩება კიდეს, მაგრამ ზუსტება რაღაც ნაწილი ამ ინფორმაციის რაც შეიძლება იყოს საბანკო საიდუმლოებად, რასაც განეკუთვნება დღეს, ამ ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობა ექნება, რაცაც ზუსტად მიიღებს უფრო ამ ინფორმაციის შემოსავლის. ჩვენ გადაცემის მეორე ნაწილში ამ თემაზე საუბარს კვლავაც გავაგრძელებთ. ეხა გადაცემაში რეკლამის დროა, მე გეტყვით ჩვენი სტუდიის ტელეფონებს, ნომრებს 2912 1198 1199, შეგიძლია დაგვირეკოთ და ჩაერთოთ დიალოგში, გამოთქვათ თქვენი მოსაზრება აღნიშნულ კანონპროექტთან დაკავშირებით.
Economicsi. Radio Imedis Eterši. Gadacemi sponsoria Elite Electronicsi. Gaimardive ცხოვრება, დაიტოვე მედიტრო გართობისთვის. Მოემზადე სასწავლო წლისთვის საუკეთესო შემოთავაზებები Elite Electronicsisგან. Gadacemi sponsoria Rubicone. Შეიძინეთ ყველაზე მაქსიმალურად მომგებიანი პირობებით თქვენი მყუდრობინა ქობულეთში, ზღვის პირას, სამშენებლო კომპანია Rubicon-ის დასრულებულ მრავალფუნქციონალურ კომპლექსში. ქობულეთი, Rubicon-ი, მეგობრობის 2. Ჩვენ ისევ პირდაპირ ეთერში ვართ, შეგახსენებთ, რომ ეთერშია გადაცემა ეკონომიკის სტუდიაში ჟურნალისტი ირმა ებრალიძე მუშაობს, ჩვენი გადაცემის სტუმარია კომპანია ბიდიოს მართველი პარტნიორი საქართველოს ზურაბ ლავაზაშვილი და ჩვენ საუბრობთ იმ ხმაურიან კანონპროექტზე, რომელიც უკვე პარლამენტში შესულია და რომლის განხილვაც უკვე დაწყებულია. ზურა გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ მოვისმინეთ თქვენი მოსაზრება აღნიშნულ კანონპროექტთან დაკავშირებით, ანუ ფაქტია, რომ ბიზნესი მაინც მიდის იქითკენ, რომ როგორც მოკლედ თქვი, რომ რაც შეიძლება ნაკლები ინფორმაცია იყოს დავშოთ ხელმისაწვდომი ნებისმიერი პირისთვის. Მაინც როგორ ფიქრობ, აი ეს კანონპროექტი თუ ამ რედაქციით შევიდა ძალაში, შეუქმნის თუ არა პრობლემას ბიზნეს სექტორს? Ისეთ როგორ არის, ეს გამოჩნდება პრაქტიკაში, წინასწარ რთული სათქმელია, იმიტომ რომ დღესდღეობით ეს ჩანაწერი არ იძლევა კაფიოდ განსაზღვროთ იმის საფუძველს, როგორ მოხდება ინფორმაციის გამოყენება, როგორ მოხდება ამ ინფორმაციის საფუძველზე დარიცხვა, როგორ მოხდება, ან როგორ მოხდება დათვლა გადასახადი და ასე შემდეგ. შესაძლებელია ამის ყველაფრის კანონში გაწერა? ისეთ როგორ არის, აქ რომ ჩვენ თუ თქვით, რომ ეს იქნება შემოწმების პროცესი თავისი რეგულაციები აქვს თავისთავად, შესაბამისად ხდება რომელიმე გადასახადის ირგვლი რაღაც ინფორმაციის მოძიება, დასაბეგრი ბაზის განსაზღვრა და ასე შემდეგ. შეიძლება იმ მიზნით გამოყენება, თუ მოხდება ინფორმაციის, ის უფრო ნათელია ჩვენთვის და შესაბამისად თუ არ მიგვაჩნია არასწორად მოხდა დარიცხვა, შეიძლება იმის გასაჩივრება, მაგრამ როდესაც ხდება ზოგადად ადმინისტრების მიზნით ხდება რაღაც ტიპის ინფორმაციის მოძიება და შეიძლება რომელიმე პირს შემოწმების დაწყების გარეშე რაღაც გადასახადი დაერიცხოს და არც ის რა საფუძველზე დაერიცხა, რატო დაერიცხა და ასე შემდეგ, ხო, ეს უფრო იქნება, მე თქმა უნდა, რთული და მიუღებელი ბიზნესისთვის. ხოდა აღარ ვსაუბრობთ ხოლმე ბიზნესზე, ხო, აქ ვსაუბრობთ ასე პირი მოიცავს ფიზიკურ პირს, რომელიც შეიძლება იყოს გადასხადის გადამხდელი და არაგადასხადის გადამხდელიც რა. შესაბამისად ვფიქრობ, რომ საჭიროა მაინც აქ გარკვეული ტიპის დაზუსტებები გაკეთება, ვის ეხება, რა შემთხვევაში ეხება და როგორ მოხდება ამის პრაქტიკაში გამოყენება. თუმცა ფინანსთა მინისტრის მოადგილემ თქვა, რომ ეს დავშოთ თითოეულ ჩვენგანს, ანუ მე ვიგულისხმო, როცა ვკითხე ფიზიკურ პირთან და არ ეხება, თქვა, რომ გადასახადის გადამხდელს. კანონის ჩანაწერი დღევანდელი პირზე არის. ანუ პირზე ეს მოიხსენიებს აქ და არ წერია გადასხადის გადამხდელი, შესაბამისად პირი ყველა არის აქ. ანუ ეს ეთანხმებით იმ მოსაზრებას, რომ ეს არის დამატებითი დავშოთ რეგულაციები და უხეშად ჩარევა ბიზნესში, იმიტომ ამას იმ ფონზე, როდესაც პრემიერ-მინისტრი ხა ნიუ-იორკში იმყოფება და ამერიკელი ინვესტორები საქართველოს ეპატეჟება და ეუბნება, რომ ქვეყანაში კარგი ბიზნეს გარემოა, დაბალი გადასახადები, გამარტივებული საგადასახადო კოდექსი. ანუ მოდის თუ არა ეს წინააღმდეგობაში ერთმანეთთან? მე მას ვერ ვიტყოდი, ეს რაღაც უხეშჩარევას ვერ ვიტყოდი, მithumet es ჩვენ ახლა რატომღაც გამახვილებულია მხოლოდ ამ ერთ ცვლილებაზე. ყურადღება მიდის და სწორედ ამ კანონპროექტს ძალიან ბევრი ცვლილება წავიდა და ამ დანარჩენი ყველა ცვლილება არის ძლევა კითხვის დასმის საფუძველსაც კი ისეთი კაი ცვლილებებია ჩვენ მიესალმებით. ხო, ნუ ეს ხმაურიან შესაბამისად მაგიტო უნდა თქვა ჩვენ ახლა, რომ ზოგადად ეს ცვლილებათა პაკეტი არის ძალიან დადებითი, ბევრი შენიშვნა იქნება გათვალისწინებლად ბიზნესის ვალ და პერიოდულად, ბევრი ასევე თავად ფინანსთა სამინისტროსაც დასვლა, ბევრი ინიციატივა რაც მისაღები იყო ბიზნესისთვის. და აქედან გამომდინარე მე ვერ დავარქმევდი, რომ ზოგადად რომ მთლიან კონტექსტში განვიხილო ჩვენ ეს კანონპროექტის, ვერ ვიტყოდი რაღაც უხეშჩარევას აქ ადგილი. უბრალოდ თუ ეს დაზუსტდება ეს და მხოლოდ ისეთ ტიპის რეგულაცია ჩაიდება აქ, როგორცაც ბატონ გიორგი საუბრობდა, პრინციპში ეს ფიქრობ მისაღები იქნება ალბათ. თუ აღწევი პოზიციაში მას შემდეგ შეიცვალა ფინანსის სამინისტრომ, რაც პარლამენტმა შენიშნებისზე იყო საუბარი, იმიტომ რომ ადრე უფრო ხისტი იყო პოზიცია რამდენადაც ჩვენ კომენტარებიდან გამომდინარე. ამ საგადასახადო კოდექსში ცვლილებებთან დაკავშირებით უკვე ახსენე, რომ არის კიდევ მთელი რიგი ცვლილებები. მე მინდა რამდენიმე მათგანზე შევაჩერო თქვენი მსმენელების ყურადღება, მათ შორის ჩამოწერა 2005 წლამდე ჯარიმების. თუმცა ამ მას შემდეგ რაც ეს გახდა ცნობილი, ით გამოითქვა მოსაზრება, რომ საჭიროა ისედაც კომპანიებს, რომლებიც არ მუშაობენ დღესაც და გაჩერებულები არიან, რატომ უნდა ჩამოეწეროთ მათ დავალენება? თორსტები საუბარია 47 მილიონზე, რაც აქ დაგროვილი საგადასახადო ორგანოების მიმართ. საჭიროა თუ არა ეს ცვლილება? რას ემსახურება? ხო, ეს კაი კითხვაა თავისთავად. მე თვითონ არ ვიცი რაოდენობის დავალენებაზე ზოგადად საუბარი, ეს უნდა გავამიშვით ორი ტიპის ჩამოწერაზეა საუბარი. ეს პირველი ეხება 2005 წლის 1 იანვრამდე წარმოშობილ ძირითად თანხას, ანუ აღიარებულ საგაცხო დავალენებას და მასზე დარიცხულ საურავს ერთის მხრივ და მეორეს მხრივ 2009 წლის 1 იანვრამდე წარმოშობილ საგადასხო დავალენებას დარიცხულ საურავს და ასევე აღიარებულ ჯარიმას.
ეს არის ორი სხვადასხვა ტიპის ჩამოწერა. ვფიქრობ, ჩემიაც ეს იმიტომ გაკეთდა ალბათ, რომ სახელმწიფოს ესეთი ტიპის მოთხოვნები გადასხადის გადამხდელი ამოსაღები თანხები კიდია რაღაც ვალა თითქოს ეს ელის ამ თანხების ამოღებას და ეს კიდე არარეალურია. მე ვფიქრობ, იმიტომ რომ ისეთი ტიპის გადასხადის გადამხდელი, რომელსაც 2005 წლის 1 იანვარი რაიმე დავალება ქონდა წარმოშობილი, დღესაც ფუნქციონირებს. ფუნქციონირებს ესეც. მე არმეგულება სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ საგადასხადო გაუნდელობა შეიძლება უომრავ საშუალებას იმისა, მოხდეს იძულებით გადახდევინება ამ თანხის, ხო, ქონების დააყადაღება, გაყიდვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გაკოტრების რეჟიმს ხო არ მომარტივებენ ამ კომპანიებს? თუ მოხდება, უბრალოდ ჩამოწერა, მაინც გარგი, იმიტომ ეს არის რეალურად ის თანხები, რომელიც ამოუღებელია, ხო, ზედმეტი თანხა ამოუღებელია და რაც შეეხება მეორე ტიპის ცვლილებას 2009 წლის 1 იანვრამდე წარმოშობილ ჯარიმებს და საურავებს, თუ მოხდება, თუ არსებობს ესეთი ბიზნესი, მე უბრალოდ არ მაქვს საქმის, არ ვარ საქმის კურსში, რომელსაც ესეთი ტიპის დავალება დღესაც ფუნქციონირებს და ეს გარკვეული ტიპის სტიმულს მისცემს ამის ჯარიმების და საურების ჩამოწერას, სტიმულს მისცემს მის ბიზნესს, რომ უფრო კარგად გააზრდოს საქმიანობა, შეიძლება ეს დადებითი მოვლენა იყოს, მაგრამ როგორც ასეთი, მე ვფიქრობ, გადასახადის გადამხდელებზე ზოგადად ეს ცვლილებები აი თანხობრივად დიდ ეფექტს ვერ მოახდენს, ვინაიდან ძალიან ცოტა იქნება ესეთი გადამხდელი, ვისაც დღეს ფუნქციონირებს და რაღაც ტიპის დავალება. ანუ მაგალითად მარტივად რო ვთქვათ, კომპანია, რომელიც 2005 წლამდე ფუნქციონირებდა და დღეს არის ლიკვიდაცია, ანუ არ მუშაობს, იმას ჩამოეწერება დავალიანება, მაგრამ ამ კომპანიას ხომ შეუძლია გაკოტრების რეჟიმს მიმართოს და დავშოთ ის საგადასახადო დავალიანება აღარ ექნება გადასახადო. ანუ ესეთი მოსაზრება გამოითქვა, რომ გაკოტრების რეჟიმისთვის არის ეს ხელშეწყობა. გაკოტრების რეჟიმისთვის კარგი იქნება ნამდვილად, ვინაიდან ისე ვერ დახურავენ კომპანიას, ვერ გაკოტრება და ლიკვიდაცია, მოდი ორივე ვთქვათ, ხო? ანუ თუ გაკოტრების რეჟიმშია კომპანია, სხვა რეგულაცია მუშაობს და თუ ლიკვიდაცია უნდა, სხვა რეჟიმი მუშაობს. თუ გაკოტრების რეჟიმშია კომპანია, ეს ნიშნავს, რომ შეიძლება რომელიმე ტიპის კრედიტორი დაკმაყოფილდეს. მაგრამ პირველად საგადასახადო თუ ეს ჩამოეწერება, შეიძლება თუ აქვს იმას კიდე რაიმე ტიპის აქტივი, შეიძლება დაკმაყოფილდეს, მაგრამ როგორც აღნიშნე, მე ვფიქრობ, რომ ასეთ ტიპის კომპანიის აქტივები საერთოდ არ ექნება, ვინაიდან საგადასახადო უკვე იძულებითი ამოღების მექანიზმებს მიმართავდა ამდენი ხანი. თუმცა თხოვამ, თუ ვინმე არის, რა ვიცი, ალბათ მისთვის დადებითი. ფინანსთა მინისტრმა თქვა, რომ ეს არ არის ფინანსური ამნისტია, ეს არის უბრალოდ ბიზნესისთვის ხელშეწყობა. ეთანხმები ამ მოსაზრებას? ხო, ამ ის როგორ მე ზოგადად რო ვთქვა, საერთოდ ამნისტია და ეს რაღაც ჩამოწერების მომხრე არა ვარ ზოგადად, ვინ არა სამართლიანია თავის შინაარსით, ვინაიდან რა დააშავა დავშოთ მეორე ბიზნესს, ვინ ციხდი და ის გადასახადის გადამხდელი, ის დგება არა სამართლიან მდგომარეობაში. ამასთან მიმართებაში ზოგადად რო ვთქვა, ხო? უბრალოდ მაგითო მე ვერ დავარქმევდი. ამნისტია უფრო ეხება ხოლმე ესეთი ტიპის ბიზნესმენებს, ვინც დღესაც ფუნქციონირებს, რაღაც ძველი რაღაც ვალდებულებები აქვს, ან წარმოშობილი დავალინება აქვს და ისე რომ ჩამოწერს დღეს გააგრძელონ და მათთვის რაღაც შეღავათ იყოს, ხო? ესეთი ტიპის ცვლილებები ჩამოწერები, მე ვფიქრობ, ფუნქციონირებად ბიზნესებს არ შეეხება და ეს არის უბრალოდ უფრო სახელმწიფოს მიერ ამ თანხების ჩამოწერა, რომელიცაც ამოუღებელი იყო, რატომღაც ესეთ შეთავაზებულობა. ხო, მაგრამ მაინც მაშინ გაუგებარია, რას ემსახურება, თუ არანაირ სარგებელი დავშოთ არ ექნება არც სახელმწიფოს, არც ბიზნესებს, მაშინ რატომ დადგა დღის წესრიგში აი ამაზე საუბარი და გამოთქვამენ მოსაზრებას, რომ თითქოს ეს არის ლობისტური, ლობირებს ვინ ვიღაც აი ამას, რომ თავისი კომპანია უნდა რომ ამ გადაშენება. ხო, ამ თემას ვერ გეტყვით, მე არ ხო, ეს უფრო პოლიტიკური შეფასებები კეთდება ამ გასაგებია. ვიცი ელემენტარ რულად ეს თი რაღაც არის. კიდევ რა ცვლილებებია ისეთი, რომელიც დავშოთ ბიზნესისთვის არის კარგი, რაც არ გახმაურებულა და რაც დავშოთ ვიცი. ბატონო, პრინციპში ბევრი ცვლილება არის ეს საინტერესო. რამდენიმე დრო მაინც არ გვაქვს, აი რამდენიმე მათგანზე. რამდენიმე ერთ-ერთი არის მაგალითად ბაზრობების ორგანიზატორი, ვინც იყო ისეთი ტიპის ბიზნესებს ეხებათ. ანუ ადრე არ არსებულ რედაქციით ისინი იყვნენ ვალდებული, რომ შეექმნათ სპეციალური საბჭო ზონა, გაეკეთებინათ მთელი რეგულაციები, შემუშავებინათ და ისე ფუნქციონირა მის ბიზნესი. დღესდღეობით ეს ხდება ბიზნესმენის გადაწყვეტილება, ანუ ნებაყოფლობით და ბევრ პრინციპში კომპანიას მსხვილებს, მე მქონდა ეს ტიპის პრობლემა, რომ ისინი ვალდებული იყვნენ ეს გაეკეთებინათ და არ უნდათ ამის გაკეთება. ეხა მოეხსნათ ეს, ეხსნათ. უკვე თავის ნებაზე იქნება თუ სურ, თუ ექნება ცურლი, შეუძლიათ გააკეთონ. არის ასევე ძალიან კარგად დარეგულირდა საჯარო გადაწყვეტილების გამოცემის წესი და პრინციპში მე მოველი თუ ეს ბევრი გამოიცემა საჯარო გადაწყვეტილება მსმენელის რო განმარტო, ეს არის ისეთი ტიპის დოკუმენტი გამოცემული ფინანსთა სამინისტროს მხრიდან, რომ განმარტავს ესა თუ ის ოპერაცია როგორ უნდა დაიბეგროს. ეს შეიძლება იყოს დავების საბჭოს მიღებული გადაწყვეტილების განზოგადება ან სხვა რაღაც ისეთი ფართოდ გავრცელებულ ოპერაციებს, ფართო გავრცელებულ ისეთ შეცდომებს, რაც ბიზნესები, რაც ის გამოს ბიზნესებს ხშირად აჯარიმებენ შემოსავლების სამსახურ და ფინანს სამინისტროს მიდგომა, რომ იყოს ნათელი.
განმარტება უნდა გაკეთოს აუცილებლად. Უფრო ესეა, ვრცელი დოკუმენტი უნდა წარმოვიდგინოთ, უფრო როდესაც ოპერაციის აღწერილობაც იქნება დაბეგვრად როგორ უნდა იყოს, როგორ უნდა გადახდა გადასახადზე და ასე შემდეგ. რაც ეს ფიქრობ ძალიან კარგი. კანონმდებლობა იძლეოდა საშუალებას ესეთი გამოცემულ ყაკამდე არც ერთი არ გამოცემულა, უბრალოდ ეხა დაზუსტდა ეს რამოდენიმე. ეხება ასევე ტურისტული საწარმოს ტურისტულ საწარმოებს. Ანუ ეს არის ესე ტიპის საწარმო, რომელიც აშენებს, თქვა, სასტუმროს ყიდის ნომრებს ფიზიკურ პირებზე, მაგრამ ქირაობს უკან ამ ფიზიკური პირებისგან, რომ აფუნქციონებს ეს სასტუმრო. დაახლოებით ეს ტიპის ობიექტებს საუბრობთ ჩვენ. ამ შემთხვევაში რეგულაციები გამარტივდა ის ერთის მხრივ ის, რომ ის ფიზიკური პირები, ვინც არიან ფლობელი ამ ქონების, ისინი არ იქნებიან ვალდებული თვითონ სათითაოდ იხადონ გადასახადები, არამედ უკვე საგადასახადო აგენტის ფუნქცია დაეკისრება ამ ტურისტულ საწარმოს, თუნდაც დაუკავებს გადასახადს, გადაიხდის და მე განაკვეთი გახდა 5% შემოსავლიდან, რაც პრინციპში რო ვთქვათ გამარტივება იმ ტიპის ბიზნესისთვის, ვის რომელიც ფუნქციონირებს ასე სწორედ. ასევე არის ძალიან მნიშვნელოვანი ერთი ცვლილება, რაც ბევრს აწუხებდა პრინციპში, ეს არის სუსტი კაპიტალიზაცია. ანუ სუსტი კაპიტალიზაცია, ეს არის ცნება, როდესაც კომპანიის საკუთარი კაპიტალის და ვალდებულების შეფარდებიდან გამომდინარე, კომპანიას არ ეძლევა საშუალება სესხზე აღებული პროცენტი სრულად გამოქვითოს ხარჯებში. შესაბამისად, ბევრი კომპანიისთვის ეს იყო დიდი ტვირთი, ვინაიდან საქართველოს როგორც მოგეხსნება, თუ რამე ბიზნესი იხსნება, ან სხვა ინვესტიცია კეთება, ძირითად სესხის სახით, ანუ სესხად აღებული თანხებით ხდება ამის გაკეთება. შესაბამისად, მასზე დარიცხული პროცენტების გამოქვითვა იყო შეზღუდული და აქედან გამომდინარე ეს ბევრი ბიზნესმენისთვის პრობლემას წარმოადგენდა. ეს გადავაგდა, არ გაუქმნა, მაგრამ რეგულაციას იმედი გვაქვს, რომ რეგულაცია იქნება ისეთი, რომ მისაღები იქნება ბიზნესის. ანუ თუ არ ჩავთვლით იმ ერთ დავშოთ ხმაურიან პუნქტს, დანარჩენი საგადასახადო კოდექსში არის ისეთი ცვლილებები, რომელიც ბიზნესისთვის არის აბსოლუტურად მისაღები. დიახ, შეიძლება ასე ვთქვათ. და ჩვენ გაცემა დასასრულს უახლოვდება, მე მინდა ესეთ რაღაც კითხვა, აი, ხშირად გვსმენია ხოლმე ბიზნესმენების მხრიდან, რომ საგადასახადო კოდექსში ეს მუდმივი ცვლილებები მათ დავშოთ ასე ვთქვათ, არ მოსწონ და არ უყვართ. ეს ნებისმიერ შემთხვევაში ეს არის უარყოფითი თუ დადებითი ცუდად მოქმედებს ბიზნესზე, აუცილებელია თუ არა, თუ საჭირო, როდის შეიძლება განახდას საგადასახადო კოდექსი, ანუ რა პერიოდულობით შესაძლებელია ეს, რომ არ დაზიანდეს დავუშვათ თქვენი მუშაობა. ეს კარგ შემთხვევაში ფიქრობთ ეს უნდა იყოს ბიზნესმენს, თუ ეხება ეს მოგების გადასახადს, უნდა იცოდეს 6 თვით ადრე მაინც, რომ მომდევნო წლის მოგების გადასახადს შეეხება რაღაც ტიპის ცვლილება და შესაბამისად დაგემოს მისი ბიზნესი. თუმცა ეს ცვლილებანი ცვლილებები ალბათ დიდ გავლენას ახდენს. ცვლილებანი რომელიც არის ზოგიერთი ტექნიკური, ზოგიერთი რაღაც შეღავათები, ეს არ არის ეს ტიპის ცვლილება, რომელიც ბიზნეს რაღაც ტიპის დაგეგმვაში უშლიდეს ხელს. შესაბამისად ამაზე არ თვლი, მაგრამ როდესაც ხდება რაღაც ახალი ტიპის რეგულაციის შემოღება, თუნდაც პირველი ნაწილი არ არის ახალი რეგულაცია. ახალია, თუმცა ის ბიზნესის დაგეგმვაზე გავლენას არ ახდენს. ეს არის ინფორმაციის ხელმისაწვდომა, შესაბამისად არ არის ეს დაგეგმვას ვერ დაუბრებთ, მაგრამ თუ ხდება რაღაც დამატებითი რეგულაციის შემოღება, დამატებითი გადასახადის არ უბრალოდ განაკვეთის ცვლილება ან დაბეგვრის ბაზის გაფართოება ან შემცირება, ეს სასურველია იყოს ერთი 6 თვეთადრე მაინც მომდენო გადასახადს. თუ ეს ეხება ყოველთვიურ გადასახადს, როგორც არის დღეგე მაგალითად, ხო, ფიქრობ ესაც სადღაც 6 თვეთადრე მაინც უნდა ისწოდეს ბიზნესმენმა. მსგავსი სერიოზული ცვლილებები დიდი ხანი არ განხორციელებულა. არ განხორციელებულა, გეთანხმებით, მაგრამ ზოგადად იმ ბიზნესისთვის ეს იქნება კარგი სტაბილურობის განცდა კონდეს, მაგრამ ჩვენ რომ მოლოდინი კონდეს, რომ კოდექსში არ შეიცვლება, არაფერი, კოდექსი ჩავთვალოთ, რომ ბიზნესი რომ გამიტარდება, ეს მუდმივად იქნება ცვლილებები, ისეთი არასოდეს არ იქნება, რომ ყველასთვის გასაგები იყოს, ესაც უნდა მოსაწონი იყოს, ესაც უნდა რა ქვია, შევეგუოთ ამას. უბრალოდ ჩვენ თავარი ბიზნესისთვის რომ კონდეს დაგეგმის საშუალება, პროგნოზირებადი იყოს ეს ყველაფერი. ფინანსარ იყოს, ცნობილი იყოს მათთვის, რა იცრება მომდენო წლიდან ან იმის შემდეგი წლიდან და შესაბამისად დაგეგმოს და გაითვალისწინოს ეს თავის ბიზნეს საქმიანობაში. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მე შეგახსენებთ, რომ კომპანია ბიდიოს მართველი პარტნიორი საქართველოსში ზურაბ ლალაზაშვილი იყო ჩვენი გადაცემების სტუმარი. ჩვენ მომავალ ხუთშაბათს ამ სტუდიაში სხვა თემით და სხვა სტუმრით დაბრუნდებით. მადლობთ ყურადღებისთვის. Economics, Radio Imedis Edersi.